სახელმწიფო პოლიტიკა შეიძლება იყოს კონკრეტული დანაშაულების მიმართ, ესეთი მკაცრი, რა დროსაც არ ფორმდება საპროცესო შეთანხმება, მაშინაც კი თუ კი აღიარებულია ბრალდებულის მხრიდან დანაშაული. ძირითადად ეს არის ხოლმე სექსუალური ხასიათის დანაშაულები, რომლებიც არასრულწლოვანთა მიმართ არის ჩადენილი და ეს უკვე თანმდევია თუ როგორ გინდება პოლიტიკა ამა თუ იმ მიმართულებით. შესაბამისად ეს მიდგომები იცვლება კონკრეტული საჭიროებებიდან და გამოწვევებიდან გამომდინარე. რაც შეეხება საპროცესო შეთანხმების დადების თანმდევ პირობებს, მისი გაფორმების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობაა, რომ ბრალდებულმა აღიაროს მისთვის წარდგენილი ბრალდება. ამასთან პარალელურად, როგორც წესი, მნიშვნელობა ენიჭება სხვა გარემოებებსაც. მოხდა თუ არა ბრალდებულის მიერ ზიანის ანაზღაურება, მოხდა თუ არა მისი მხრიდან გამოძიებასთან თანამშრომლობის თვალსაზრისით გარკვეული ნაბიჯების გადადგმა, ინფორმირება და ასე შემდეგ და ასევე ყოველთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ხოლმე როგორც წესი, როგორია საქმეში დაზარალებულად ცნობილი პირის პოზიცია, აქვს თუ არა მას პრეტენზია მის მიმართ განხორციელებულ დანაშაულებრივ ქმედებებთან დაკავშირებით, როგორია განწყობა ბრალდებულის პიროვნების მიმართ და ასევე როგორია თავად ბრალდებულის ქცევა დაზარალებული პიროვნების მიმართ. შესაბამისად, საპროცესო შეთანხმების გაფორმების დროს, როდესაც ბრალდების მხარე კონკრეტულ პირობებს თავაზობს ბრალდებულს ამ შეთანხმების პირობებში მოლაპარაკების დროს, გათვალისწინებული არის ხოლმე ყოველი ეს ცალკეული დეტალი.